მწვანეთა პარტია მადნეულსა და ხელისუფლებას შორის დადებული ხელშეკრულების სასწრაფოდ გაუქმებას მოითხოვს. გიორგი გაჩეჩილაძის თქმით, იგულისხმება ის გარიგება, რომლითაც მადნეულის მფლობელ რუსულ კომპანიას მოსახლეობის ჯანმრთელობისადმი მიყენებული ყველა ზიანი ეპატიება. პატიების სანაცვლოდ კი კომპანიამ 13 მილიონი ლარი უნდა გადაიხადოს. გაჩეჩილაძე ამბობს, რომ საუბარია იმ ნივთიერებებზე, რომლებიც ბოლნისის რაიონში მდებარე მადნეულის კომბინატიდან ოქროს გადამუშავების დროს გამოიყოფა. მწვანეთა ლიდერის მტკიცებით, ნივთიერებები ადამიანის ჯანმრთელობაზე უარყოფს. ამ შეთანხმების მიხედვით მოეხსნა ყველა პასუხისგებლობა რუსულ კომპანიას, რაც აქამდე ჰქონდა ჩადენილი მის რუს პარტნიორებს და სხვებსაც იმ გარემოს განადგურებისა და ადამიანების განადგურებასთან დაკავშირებით, რომელიც აქამდე, ესე იგი, ხდებოდა ბოლნისის რაიონში. ეს არის 15 სოფელი, რომელიც ირწყვებოდა აი ამ მადნეულის მიერ დაბინძურებული, ასე ვთქვათ, წყლებით და რომელიც შეიცავენ უმაღლესი ტოქსიკური ნივთიერებებს.